მე მოვდივარ ხოლმე სასაფლაოზე და წმინდა ვაქანე რაღაცებს, ყვავილებს ვასუფთავებ, ნაგვებს ვყრი. კიდე აქამდე ხრეშებს ვასუფთავებ, ვინძური არ იყოს, მიცვალებულებს უსვობ ხელს, ტვერებს უსვობ ხელს, წმინდა ჯვარსაც ვასუფთავებ და დაუდობაზე ლამაზად და სხვა სასაფლაოზეც გადავალ, იმიტომ რომ ისინიც მეცოდებიან და მისი დედები იტანჯებიან. რო ასვდა სასაფლაოებს, ძალიან მიხარია, რომ სუფთა იქნება მეთქი. მეორე დღეს რომ მოვდივარ, ყვავილებს ტიებ, სანთელს ვანთებ. როცა ჯვარს დავინახავ, სულ ვილოცები. მამაო მინდა რომ დამლოცოს და ჩავეხუტო. დედა რომ მოდის დაალაგებს სასაფლაოებს და ბევრ ფულს არ უხტიან, მე მაინც მოვდივარ და ვალაგებ სასაფლაოებს, მაგრამ არ მიხტიან ფულს, იმიტომ ჯერ ბავშვი ვარ. მშიერი რა ვწობი, მუცელი მტკევა და ძალიან მინდა რომ ახლა ნაჭამი ვიყო და ძენძინებული. გეძინება ახლა და თანგშია? კი, ახლაც მშია და დედიკო ვერ ყიდულობს ხორცს, იმიტომ საშუალება არ აქვს, ფული არ აქვს, თორე რო ქონდეს ფული მიყიდე დედა და მაჭუმდა. 6 წლის გავხდი და ახლა სკოლაში უნდა შევიდე და ცხენია რომ სკოლაში რო შევალ, კავა და ფეხზე არ მექნება და დედა სასაფლაოებს რო ალაგებს და ფულს რო აძლევს, რომ მეუნება დედა რამე გიყიდუ, არ მინდა მეთქი, ჩემ ძმას ვყიდე წამლები თქო. აი ამ საშინელ ავარიულ ქოხში ზინავს ანგელოზ გოგონას და ესეც კი არაა ოჯახის საკუთრება. კეთილი ბავშვი მიცვალებულებისთვისაც კი ზრუნავს და ჩვენ ცოცხალი ბავშვისთვის არ ვიზრუნავთ. ოზურგეთში პატარა სახლები იაფიღირს. ღმერთმა არქნას და ერთ დილითაც გავიგოთ, რომ მარიამის დიდი ცისფერი თვალები სამუდამოდ დაიხუჭა ავარიული ქოხის ნანგრევებში მოყოლვის გამო. ამას ხომ ვერასდროს ვაპატიებთ საკუთარ თავს. მხოლოდ ერთი ნაყინის საყიდელი ფული გავიმეტოთ მარიამის სახელზე. მხოლოდ ერთი ნაყინის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.